გამარჯობა. Პირველ არხზე წარმოგიდგენთ ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს წიგნების თარო. Მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და დღეს წიგნების თაროს მე-14 სასკოლო სეზონის მე-16 ფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. Თბილისის მე-10 საჯარო სკოლა და ქუთაისის 23 საჯარო სკოლა. Მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? Კარგად, ხო როგორ ხართ? Კარგად, მეც არა მიშავს. Ხართ მზად განწყობაზე თამაშისთვის. Კი, ძალიან კარგია ეს ყოველივე. Მე გეტყვით რომ თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი დასაჩუქრდება წიგნების თაროს ტრადიციული საჩუქრებით, მაგრამ უნდა ითამაშოთ, უნდა ეცადოთ გამარჯვებას, რადგან სწორედ ამ შემთხვევაში გადახვალთ უკვე მერვედ ფინალში და გააგრძელებთ ბრძოლას ფავორი პრიზის მოსაპოვებლად, რომელიც გახლავთ საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. Radgan mzaoba gamokhatet, me mgoni sheguezlia davitqot tamashshi, ras pikrovt? Davitqot tamashshi tsignebis tar. Pirveli raundi, personazhi. Tkven unda gamoitsnot personazhi, romelits gasuli saukunis 60-ian tslebshi gamotsemul natsarmoebshi khvdeba. Კრიტიკოსები მას ირლანდიელ მეამბოხეს უწოდებენ, რომელიც სხვა გმირებს მაგალითს აძლევს და თავისუფლების გემოს ასინჯებს. ზოგიერთი ლიტერატურაცოდნე მას იესო ქრისტესაც კი ადარებს, ხოლო რომანის ბოლოს ჩატარებულ ნეიროქირურგიულ პროცედურას ჯვარც მას. Თბილისი თავიდანვე. ეს შეიძლება იყოს რენდალ მაკმერფი. Randall McMurphy. Google-ს ფუძეზე სხვა გადაფრინდა. Da. Შეიძლება უწოდოთ მეამბოხე. Randall-ად. Რაღაცით შევადაროთ ქრისტეს, რომელსაც თავისი მიმდევრები ყავს. Ფაციენტებს გაასინჯათ ადამიანობისკენ. Და ვინ არის ავტორი თუ გახსოვთ? კენკისი. Ამოწურავი პასუხია, ეს არის Randall Patrick McMurphy, ნამდვილად Google-ის ბუდეზე სხვა გადაფრინდა, ანგნებავთ ძველ თარგმანში ვიღაცამ Google-ის ბუდეზე გადაუფრინდა. Თავარი გმირი, რომელიც კინოდან შემდეგ უკვე კიდევ უფრო ცნობილი გახდა ჯეკ ნიკოლსონის შესრულებით და გამოიცნეს, ესე იგი ეს მინიშნებები დაიჭირეს თბილისის მე-10 საჯარო სკოლის მოთამაშეებმა და 3-0 ხდება ანგარიში პირველი რაუნდის შემდეგ. 3-0 გავაგრძელოთ თამაში, პირველი ნაბიჯი გადადგმულია და ნახოთ შემდეგი ნაბიჯები როგორი იქნება. მეორე რაუნდი, ციტატა. Машинვე მიიღო გადაწყვეტილება. მსუქანი სათვალიანი სახე რომ დაინახა და სუსტი გაუბედავი ხმა გაიგონა. მიხვდა, არავითარი საფრთხე არ ემუქრებოდა. თავი დაუქნია და მანქანიდან გადმოვიდა. მისაღების კარისკენ რომ მიდიოდა, იგრძნო როგორ ასტკივებოდა წვივის კუნთები. კაცმა ოთახი გააღო, შევიდა და სინათლე აანთო. ბოდიშს გიხდით აქამდე რომ არ ჩამოვედი. ზემოთ ვიყავი სახლში. Deda ცოტა შეუძლოდა. Მერის გააჟრჟოლა და მსუქანკაც თავაზიანად გაუღიმა. Მან კი სარეგისტრაციო ჟურნალში ჩაიხედა. ჩვენთან ერთადგილიანი ოთახი $7 იღებს. Თუ გნებავთ, ჯერ შეამოწმეთ. Არ არის საჭირო. Საფულე სწრაფად გახსნა $1 $5 და $2 $1 ამოიღო და მაგიდაზე დადო. Კაცმა კი სარეგისტრაციო ჟურნალი მისკენ მიაცურა და კალამიც მიაწოდა. ეს არ ჩანს 30 წამი ფიქრეთ. Sami, ori, erti amoițura 30 წამი და დამატებითი მინიშნება, მეგობრებო. Სწორედ ამ დროს გადასახვევთან პატარა შენობა შენიშნა. Მოტელი, თავისუფალია. Აბრა ანთებული არ იყო. Ალბათ დაავიწყდა თო იფიქრა. Ისევე როგორც მას დავიწყებოდა ფარების ჩართვა. Მიუხედავად იმისა, რომ უკვე ბინდი ჩამოწოლილიყო. 3 2 1
სამწუხაროდ არ გაგვახსენდა, რომელ ცნობილ ნაწარმოებში ხდება ეს სასტუმრო. Მეცაც გეტყვით, ნორმან ბეიტსი არის ადამიანი, რომელიც ამ სასტუმროს მართავს და იქ ჩერდება კალბატონი და შემდეგ განვითარდება უკვე მოვლენები. Ხო არ გითხრათ რამე ამ სახელმა და გვარმა ნორმან ბეიტსს? Ეს არის ფსიქოპათი. Დიახ, ფსიქოპათი უნდა დაგვესახელებინა სწორი პასუხის გამოსაცნობად და მივიღებდით ქულებს, თუმცა რობერტ ბლოხის ნაწარმოები ამ შემთხვევაში არ გაგვახსენ და რა გაეწყობა? გული არ დაიწყვიტოთ, ორი რაუნდი გავლილია, ანგარიშია 3-0. მესამე რაუნდი, დოკუმენტური. თქვენ უნდა გამოიცნოთ ნაწარმოები, რომელიც 21 საუკუნეში გამოიცა. Იმ პერიოდში, როცა ავტორი ბარსელონიდან მილანში იყო გადასული. Წიგნი კომერციულად ძალიან წარმატებული აღმოჩნდა და გამოცემისთანავე ათასობით ეგზემპლარი გაიყიდა. Ერთ-ერთმა მიმომხილველმა ნაწარმოები ფილიპ როთის ცნობილ რომანს პორტნოის სინდრომს შეადარა. Მართლაც გამოსაცნობ ტექსტში ავტორი დაუფარავად ყვება საკუთარი ცხოვრების ისტორიას. ბოსნიის ომის გავლენას მის ოჯახზე. ჩრდილოეთ ევროპაში გატარებულ წლებსა თუ კარიერის საწყის ეტაპს. აღსანიშნავია, რომ საქმიანობიდან გამომდინარე წიგნის მთავარ გმირს დახმარება ცნობილმა თანამემამულე მწერალმა გაუწია. საინტერესოა, რომ ტექსტში შვედი სპორტსმენი ხოსეპ გვარდიოლას ლაჩარს, ხოლო თანამემამულე ფრედი ლიუნგბერგს პრიმადონას უწოდებს. Ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. Sami? Ორი. ერთი. ამოიწურა 30 წამი და დამატებით მინიშნებას წაგიკითხავთ კიდევ ერთხელ და ცადოთ ბედით. გამოსაცნობი ნაწარმოები ცნობილი შვედი ფეხბურთელის ავტობიოგრაფიაა. წიგნზე მასთან ერთად დევიდ ლაგერკრანცმა იმუშავა. ტექსტში კარგადაა ნაჩვენები ევროპელი თავდამსხმელის ხასიათი. აბა, თბილისი. სახელში არ ვარ დარწმუნებული, მაგრამ მე ზლატანი უნდა ერქვას. მე ზლატანი. Ara. Zlatanze aris. Zlatan Ibrahimovicia. Barem daaboloe, rogor kvia srulat. Zlatan Ibrahimovich. Es aris me Zlatan Ibrahimovichi, zalyan saintereso tsigni aris, khvatashoris bevri fegburtelis autobiografia arsebobs, magram am tsignze gansakutrebit agnishnaven kholme ro literaturadats vargao, imdenat saintereso ambebze amakhulebs quradgeba Zlatan Ibrahimovichi, me Zlatan Ibrahimovichi, me var Zlatan Ibrahimovichi, svadasva enash, svadasva nera tkvia, amitom misagebia. Es versiebi da erti kula Tbilisis meate sajaro skolas shedegad 4-0 xteba angarishi. Mesame raundis shemdeg 4 kuliani upiratesoba moipova Tbilisma. Gavagzelot tamashi მეოთხე რაუნდი, სხვადასხვა. გამოიცანით ის, რასაც მსოფლიოს არაერთ კუთხეში, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპაში შეხვდებით. საინტერესოა, რომ მას დასაწერ მასალად იყენებდნენ, საიდანაც მომდინარეობს ინგლისური სიტყვა book და რუსული სიტყვა буква. აღსანიშნავია, რომ ის საქართველოშიცაა გავრცელებული და მეტიც ტყის შემქმნელი ერთ-ერთი მთავარი სახეობაა. ჩვენთან არსებული სახეობის ზომა საშუალოდ 25-35 მეტრია და გამოირჩევა ამ ტანობით. შეკითხვის ბოლოს კი გეტყვით, რომ თქვენ მიერ გამოსაცნობ მცენარეს მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში დაწერილ ნაწარმოებში ვხვდებით. ტექსტში მას ძველი სიდიადე უკვე დაკარგული აქვს, თუმცა ავტორი მის წარსულს გვახსენებს. ვერსია არ ჩანს 30 წამი. ხო,
Sami? Ori? Gisment? Țipeli. Țipeli. Da, razia, sau bari, e gătmi care pare. Nu, Marc, ești hosat epos, că nu e la audit. Marc, a fost epos, și-a urgenit, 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 și-a Uila din eruiule, am deni, mi-am rom, sor cu alzei de kitita, sor ga piltret, ori versiat, ori scot, ori sam șept, ori șed, le-ai dat, ori culat, mui poveche, de gat, exit, nu lihteba, angari și meotre round, șem de gat, sculie, nu pirate, soba, tbilisis, miate, sageros colos. Memo meciu ne rom, conda cu taisa, tu ersia, magram, ratomar sadet. Mă mes misro, gheluva, didia, magra, modi, darbaz, mat, gawam, hnevot, horive, gundi, prometat. Da, upro tamam, mat, mega brebo, upro gabe dulot, da, fixiret, peni versie. Gawak zelot, tamaši, mehute raundi, video šekit. Da, sahele toponimi, romulic literatura și gasuli sau kunis, otmocien, lepši gamočita. Kamosas novi teritoria, gamogonili samparos, štiloet nazilši. Snobilim tis question de variops. Schwada schwatzaros de tapatanobit, wigept from metert mede saukun in mogolebuli, is mezobel samposta ramten germegaer tenes politicuric aushirebis gamorenebit, tumsachiri omebits matchoris. Amad gilis arsebobishes a repetonob series dasat keshuehutabit, radgan nishtolan aushirshia, protagonistan. Miuhedo tamisa casaquiria, tumsa pactia, rom tawarik milis armashoba, schwa toponim sukaushirdeb. Sakme isa rom aghnishnuli gmiris titulshi gamosasnobis sampo ertir chevis shemdeg gachnda rata khalshi mis rogorts khedvarisadmi ndoba amaglebuliqo versia archans 30 tsami fikristvis Sami, ori, erti, amoițura, ostati, amicita, da, cu ce am ehut raundi, am avut snoveli, mă gobrebo. În principiu, și șechit, hoșim tavari, ne-a dat cu amii, horom, Hedoris, anu, Andrei Sapkovski, snoveli, gmiris, arăt armoșobi, aramed, mis, sahelta, nertat, romul, toponim se, sahel, neben, holme, imis, sahel, cu cerdeboda. Argahsot, rahkuiam, Hedoris. Geralt ekvia sahelat da amboben kholme rom is aris Rivieli. Geralt Rivieli. Rivia iqo stori pasuxi am shemtkhvelashi. Rivia aris es territoria romelts unda dagvesakhelebina ai am tsnobili fantasy-s series tsignebidan. Khuti raundi gaviaret, shedegad angarishi gvaqts 6-0, Tbilisi aris tsin 6 kuliani upiratesobit. 4 ძირითადი რაუნდი კიდევ წინ გვაქვს. ამიტომ მოიკრიბეთ ძალები მაქსიმალურად, ნუ მოეშვებით, ნუ მოდუნდებით, გავაგრძელოთ, ბრძოლა გრძელდება. მე-6 რაუნდი ასოციაცია. ძალაუფლება, სისასტიკე, ევაკუაცია, ომი, თვითმფრინავი, წყნარი ოკეანე. Გადარჩენილები მხეცი ლიდერი ველური ღორი მონადირეები სათვალე ოფიცერი ბავშვები კუნძული ვერსია არ არის 30 წამი ფიქრისთვის ფიქრი
სამი ორი ერთი ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება მოისმინეთ ტომი რალფი ღუტა ბრძანებელი ისმენთ ბუსტა ბატონი ბრძანებელი და ბოლოს უნდა მეხსენები და მწერი იმიტომ რომ ეს არის ბუსტა ბატონი რა თქმა უნდა უილიამ გოლდინგის ძალიან ცნობილ რომანზე იყო საუბარი რომელშიც ბავშვები ავიაკატასტროფის შემდეგ აღმოჩნდებიან კონძოლზე და იქ ერთგვარ საკუთარ სისტემას შექმნიან და დაპირისპირებას კი მოუწევთ ერთმანეთთან. მეც ნუღარ ვიტყვით, მოდით შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენები. 6-1 ხდება ანგარიში, ერთი ქულა აიღო ქუთაისის 23-ე საჯარო სკოლა მამპასუხით და სამი რაუნდი კიდევ წინ გვაქვს. გავაგრძელოთ თამაში. მე7 რაუნდი. ავტორი. გამოიცანით ავტორი, რომელიც მე17-ე საუკუნეში ევროპის ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოში დაიბადა. მის დროს მსახიობების მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება არსებობდა და იმისათვის, რომ გვარი არ შეერცხვინა, გამოსაცნობმა პიროვნებამ მეტსახელი აიღო. მისი ნაწარმოებები არაერთ ენაზეა თარგმნილი და სწორედ ამიტომაა, რომ ფრანგულ ენას ხშირად სწორედ გამოსაცნობი ავტორის ენად მოიხსენიებენ. მისი ტექსტები სატირული ხასიათის იყო, რის გამოც კათოლიკური ეკლესია და პარლამენტი დაუპირისპირდა. შეკითხვის ბოლოს კი გეტყვით, რომ მის ერთ-ერთ გამორჩეულ პიესაში მოთხრობილია მუზმუზელა პერსონაჟის შესახებ, რომელიც სარგებლის მიღების მიზნით ღვთის მოსაობას იჩემებს. აბა ქუთაისი. სტენდალი არის თქვენი ვერსია, შესაძლოა ასე ამბობდნენ, რომ ეს არის სტენდალის ენაო ფრანგულზე, არა? ეს არ არის სწორი პასუხი, მეგობრებო, არა? დავწუხაროთ, ეს არ არის სწორი პასუხი და თბილის აქვს 30 წამი ფიქრისთვის. სამი, ორი, ერთი. ამოიწურა 30 წამი, ისევ დამატებით მინიშნებას წავიკითხავ ამჯერად. ეს დრამატურგი 1620-იან წლებში პარიზში დაიბადა. საინტერესო ფაქტია, რომ საქართველოში მის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი აღარ მაცდით ბოლომდე. გისმენთ? ამღაც გონია, რომ ბოდლერი შეიძლება იყოს. ბოდლერი. დრამატურგი. მე17-ე საუკუნე. არა. არა ხო. არა, ნიკა, ეს არ არის სწორი პასუხი. ნამდვილად ბოდლერი მე19-ე საუკუნეა და უფრო პოეზიით არის ცნობილი. სინამდვილეში ეს არის ალბათ ყველაზე ცნობილი ფრანგი დრამატურგი. ფრანგებს ბევრი დრამატურგი ყავთ, მაგრამ ეს ყველაზე ცნობილია. საქართველოშიც არაერთხელ დადგმულა მისი პიესები და ქცეულა სპექტაკლებად. მას ვიცნობთ როგორც მოლიერი. მოლიერი, მეგობრებო. ან იგივე ჟან-ბატისტ პოკლენი შეიძლება ესეც ვთქვათ, მაგრამ მოლიერი ცნობილია. ტარტიუფი არის მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პიესა, რომელიც ერთ-ერთ პირველ თარგმანში თერგდალეულების დროს იყო გადმოთარგმნილი როგორც მუზმუზელა. და ამას მიანიშნებდა შეკითხვაში მოყვანილი ეს სიტყვაც. კეთილი, გავიარეთ მე7 რაუნდი. ანგარიში უცვლელია, შესაბამისად გავაგრძელოთ. ორი რაუნდი კიდევ გვაქვს სათამაშო და ვეცადოთ დამატებით ქულების მოპოვებას. მე8 რაუნდი, ეკრანიზაცია.
Ekranizaciis kadrebi amoizura, 30 tsami gaqt pikristvis. Sami, ori, erti. Arăta megonarom gari scaudit, ragat să didit. Dar mod genelie, am versie bi arconde, te hlam, asta dacă au șirebit. Mod isegam iziaret, culebis gareșe. Da, mai are picret, rașele, va copili. Zalienț nobil ne-a țarmoebia. Tovlia, omia. Voluți să omia arăriște, să v-am zis, handa, han, și doba. Omidam și doba, aris, este nați armoebi, romlis, ecranizație, de nați, hedaudit, cadreps, brzolat, cei de leba, amoguet, no, Napoleon, tan, rusetista, ase șemdec, da, ase șemdec. Etili, gavac zelot, nu șeu cer de vit, cam uți nu vreau raunze, meți hre raundi, nați armoebi. Tu când unde gamoiți not nați armoebi? Romelic odsta meirte sau cune și gamoița. Țigni zirit adinațile, orna hevar greșit aici era ris ședegadat, ram ris șemdegat, ram de îngerme de a redactiv. S-a interesat rom țerale acti urat kit hulobda literatura holocaustis șesahe. Miuhedau adamisa zogiertma criticosma mas istoriuli შეუსაბა მობების გადმოცემასა და არასწორ აღქმაში დასტო ბრალი. Ესა ერთგვარი იგავი, რომელიც საზარელ მოვლენას ბავშვის პერსპექტივიდან გვიჩვენებს. Ერთ-ერთი მკვლევარი აღნიშნავდა, რომ ამის გამო ავტორი ერიდება ისეთი სიტყვების გამოყენებას, როგორებიცაა ფიურერი და აუშვიც. Მათი აზრით, ნაცისტური რეჟიმი ამ რომანში Kutaisis 23 შეეცდება ახლა დაასახელოს ნაწარმოები. Გისმენთ? Ნიტი. Ნიტი. ნაწარმოები უნდა მითხრათ. Ეს არის? ბიჭის. არ მესმის. ბიჭის ძალიან პიჟამაში. ბიჭის ძალიან პიჟამაში სწორი პასუხია, რა თქმა უნდა, მეგობრებო. John Boynis ნაწარმოებზეა საუბარი ძალიან ასევე ცნობილი და პოპულარული ეკრანიზაციით ბიჭი ძალიან პიჟამაში ორი ბავშვის ამბავს გვიყვება ერთი არის ებრაელი მეორე არის გერმანელი და ისინი სწორედ საკონცენტრაციო ბანაკის ღობის აქეთ იქით მხრიდან ხვდებიან ერთმანეთს და გაიცნობენ კიდევაც ეს სამი კულა არის ქუთაისის 23 საჯარო სკოლის აქტივში და 6-4 ხდება ანგარიში ორ კულამდე მცირდება სხვაობა გუნდებს შორის მაშინ როცა პირველი ეტაპი ამოწურულია რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ უკვე ქართულ ეტაპზე ამისთვის მოიკრიბეთ ძალები პირველი ქართული რაუნდი ისტორია გამოიცანით ისტორიული პიროვნება რომელიც მრავალი საუკუნის წინ ცხოვრობდა. აღსანიშნავია, რომ მას მოიხსენიებთ მეტსახელთან ერთად, რომელიც ერთი ისტორიკოსის აზრით სიმამაცისა და ვაჟკაცობის გამო შეიძინა. მიუხედავად მის სამფლობელოში არსებული შიდა პოლიტიკური პრობლემებისა, მან მოახერხა დასავლეთით არსებულ უზარმაზარ იმპერიას წარმატებით დაპირისპირებოდა. Როგორც ცნობილია, აღნიშნული კონფლიქტის ფარგლებში გამოსაცნობმა მართველმა ჩრდილოეთით მცხოვრებ ტომებს საშუალება მისცა დაერბიათ იმპერიის პროვინციები. Საბოლოოდ ეს დაპირისპირება ურთიერთობების დალაგებით დასრულდა. Აბა? Ფარსმან მესამე ქველი. Არა? დააზუსტეთ. Ფარსმან მესამე. Ფარსმან ქველი. Ფარსმან ქველი. ქველი, ხო. Ფარსმან ქველი. Numerațiis gareșe. Ki. Pasman kvelze saubar. Ki. Darialis kheobidan ga chtiloetidan gaxsna sazvari rom romae. Miwigeb am pasos. Ki batono es tsori pasokhia namdulat. Imtob rom
სხვა ფარსმანები ქველი არ ყოფილან, ფარსმან ქველი ერთი იყო მხოლოდ მხოლოდ. ოღონდ იმიტომ დაგაზუსტებინეთ, რომ ეს არის მეორე, ფარსმან მეორე არის, რომელსაც ქვია ქველი, მაგრამ რადგან ქველიც მოაყოლეთ ნუმერაციას, მხოლოდ ფარსმან მესამეს არასწორ პასუხად ჩაგითვლიდით სამწუხაროდ, მაგრამ ფარსმან ქველი უკვე სწორი პასუხია. შედეგად 6-6 ხდება. ანგარიში ათანაბრებს ანგარიში ხუთაისი ისტორიის რაუნდზე და ჩვენ კიდევ გვაქვს რაუნდები ქართულ ეტაპზე სათამაშო. მეორე ქართული რაუნდი გეოგრაფია. გამოიცანით სამი მუნიციპალიტეტისგან შემდგარი საქართველოს მხარე, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი და საინტერესო ისტორიით გამოირჩევა. მისი სახელის შესახებ არაერთი ვერსია არსებობს. ერთ-ერთი მათგანის თანახმად ის მომდინარეობს სიტყვისგან ეგრისი. გამოსაცნობი ტერიტორიული ერთეული გამოირჩევა მინერალური წყლებითა და საზღვაო კურორტებით. თბილისი ამჯერად. ეს არის? შეიძლება იყოს რაჭა. რაჭა? ეს არ არის. ხო. ეს არ არის. ვაგრძელებ ქუთაისისთვის. აღსანიშნავია, რომ დიდი ხნის განმავლობაში ის დამოუკიდებელ ობიექტს წარმოადგენდა და გარკვეული პერიოდი იქ რესპუბლიკაც კი არსებობდა. სამი? ო, სამცხე ჯავახეთი. რა? სამცხე ჯავახეთი. სამცხე ჯავახეთი. არა, მეგობრებო, არა. საზღვაო კურორტი, მეგობრებო. გურია. ხო? ეს არის გურია, რა თქმა უნდა. გურია არის სწორი პასუხი. საზღვაო კურორტები საქართველოს სულ 4 მხარეში არის, ხო? ეს არის აჭარა, გურია, სამეგრელო და აფხაზეთი. და ნუ აქედა უნდა აგვერჩია და ეგრისი ამ შემთხვევაში ეგურისი შეიძლება ყოფილიყო და გურია შეიძლება აქედან მომდინარეობდეს. გავაგრძელოთ თამაში. მესამე ქართული რაუნდი კულტურა. გამოიცანით ხელოვანი, რომელიც გასული საუკუნის პირველ ნახევარში დაიბადა. თავისი მოღვაწეობის განმავლობაში ამ პიროვნებამ არაერთი ჯილდო დაიმსახურა. იქნებოდა ეს საბჭოთა კავშირის თუ დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში. მან განათლება თბილისის სამხატვრო აკადემიაში მიიღო, სადაც ხელმძღვანელი ცნობილი მოქანდაკე ნიკოლოზ კანდელაკი იყო. მისი ერთ-ერთი პირველი ნაშრომი შოთა რუსთაველის თაბაშირში შესრულებული ძეგლი იყო. აღსანიშნავია, რომ ის ძირითადად მონუმენტური ქანდაკებების მიმართულებით მუშაობდა. სწორედ ამ დარგში აქვს შექმნილი ისეთი ძეგლები, როგორებიცაა კიდევაც დაიზრდებიან, მუზა, დავით აღმაშენებელი და გიორგი სააკაძე. სამი, ორი, ერთი. ალბათ თბილისის ყველაზე ცნობილ ძეგლებზეა საუბარი. დავით აღმაშენებელი ახლა უკვე შემოსასვლელში გვხვდება. გიორგი სააკაძე შესაბამისად სააკაძის მოედანზე, მუზა ფილარმონიის წინ. ეს არის მერაბ ბერძენიშვილი. მეგობრებო, მერაბ ბერძენიშვილი არის ყველა ამ სკულპტურის ავტორი. ამგვარად ქართული ეტაპი ამოვწურეთ. ანგარიშია კვლავაც და კვლავაც 6-6, თანაბარია აბსოლუტურად ანგარიში და მდგომარეობა შესაბამისად უფრო დაძაბულია. ჩვენ კი ახლა ინდივიდუალური ძალისხმევით გადავწყვეთ, რომელი გუნდი გაიჭრება წინ. ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დარჩით. ელენე, მარიამ, პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. გამოიცანით მსახიობი, რომელიც გასული საუკუნის 90-იან წლებში ტემზას კინგსტონში დაიბადა. აღსანიშნავია, რომ ის თავდაპირველად ცეკვით იყო გატაცებული, თუმცა შემდეგ ითამაშა ფილმში, რომელიც ინდოეთის ოკეანის ცუნამით დაზარალებული ბრიტანული ოჯახის შესახებ გვიამბობს. საინტერესო დამთხევაა, რომ გამოსაცნობმა ადამიანმა ცნობილი როლის მორგებამდე სხვა კინოპროექტშიც მიიღო მონაწილეობა კრის ემსვორთთან ერთად. გამოსაცნობ ბრიტანელ მსახიობს ყველაზე მეტად მაინც იმ სუპერგმირის განსახიერებით ვიცნობთ,
რომელიც ნიუ-იორკის მოსახლეობას ბოროტმოქმედებისგან იცავს. 3 2 1 რატო არ გარისკეთ? ვინ იცავს ნიუ-იორკის მოსახლეობას? ადამიანი. ესე რომ წამეკითხა? მე ეს არის ტომ ჰოლანდი. ტომ ჰოლანდია, მეგობრებო, ადამიანი, ვინც დღესდღეობით განახლებულ უნივერსში უკვე ადამიანობას თამაშობს. მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. სოფო, ნინი, მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. გამოიცანით ერთგვარი ჯგუფი, რომელიც მეოცე საუკუნიდან უდიდეს როლს ასრულებს კაცობრიობის კეთილდღეობისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მრავალმა პათოგენმა მათ მიმართ რეზისტენტულობა გამოიმუშავა, ისინი დღესაც ფართოდ გავრცელებულია. მიიჩნევა, რომ ამ ჯგუფის წარმომადგენლების თვისება შოტლანდიელმა მიკრობიოლოგმა აღმოაჩინა. ის თავდაპირველად მასობრივად არ გამოიყენებოდა, რადგან სუფთა ფორმით მისი გამოყოფა რთულ პროცესს წარმოადგენდა. ბოლოს კი გეტყვით, რომ შეკითხვაში ნახსენებმა მეცნიერმა, ალექსანდრ ფლემინგმა, ანტიბიოტიკების გამოსაცნობი ჯგუფი ობის სოკოსგან მიიღო. 3 2 1 ხშირად მიიჩნევენ ხოლმე, რომ ეს არის ჩვენი დროის კაცობრიობის უდიდესი გამოგონება, იმიტომ რომ არაერთი სიცოცხლე იხსნა. ეს არის პენიცილინი, მეგობრებო, პენიცილინი. ნიკა, ანა, მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. გამოიცანით სპორტსმენი, რომელიც 21 საუკუნეში დაიბადა. მამამისი პოლიციაში მუშაობდა, თუმცა პარალელურად ფეხბურთსაც თამაშობდა. გამოსაცნობ ადამიანს პროფესიონალური დებიუტი სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ ჰქონდა. ჩემპიონშიპში ჩატარებული შესანიშნავი სეზონის შემდეგ თანამემამულის ჯეიდონ სანჩოს კვალს გაჰყვა და სათამაშოდ გერმანიაში გადაბარგდა. ბუნდესლიგაში პირველი თამაში 17 წლის ასაკში ჩაატარა. ნიკა, ეს შეიძლება იყოს ჯუდ ბელინგემი. ეს არის ჯუდ ბელინგემი, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ყველაზე იმედის მომცემი ინგლისელი ფეხბურთელი, რაღა იმედის მომცემი, აგერ უკვე მადრიდის რეალის ლიდერად იქცა. ორი ქულა მეათე საჯარო სკოლას და ბლიცის მოთამაშეებს ველი მაგიდებთ. ნიკა და მარიამი ითამაშებენ ბლიც. ანგარიშია 8-6, შესაბამისად ნიკა პირველი შენ თან უნდა ვითამაშო, მზად ხარ? დავიწყოთ ბლიცი ნიკასთან. დავიწყოთ. სადავრი ავტორია ალექსანდრ დიუმა. ფრანგი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა მექანიკური ფორთოხალი? მე-20. სწორია, ოთარ ჭილაძის გზაზე ერთი კაცი? მიდიოდა. სწორია, რომელი მწერლის პერსონაჟია ჯეი გეტსბი? პიტერ. სწორია, რამდენი მეგობარია რემარკის წიგნის სათაურში? სწორია, რამ წარმოშობით რომელი მხარიდანაა დონ კიხოტე? შემდეგ. ლამანჩა დაასრულეთ მირბის მიონფეს უგზო უკლოდ ჩემი? მერანი. სწორია, ვის პერსონაჟია გუსტავ ფონ აშებახი? შემდეგ. თომას მანის ბინდის საგაში რა არსებაა ედვარდი? ვამპირი. სწორია, რომ მწერალთან ხვდებით ნანგიალას? შემდეგ. ლინდგრენთან კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის რკინის კაცი? მარველი. სწორია, რა ფერის საყელოა ჯავახიშვილის პატრონის? თეთრი. სწორია, რომელ რომანში ხვდებით მისტერ როჩესტერს? შემდეგ. ჯეინი არის, ვის წიგნია უკანასკნელი მოჰიკანი? ჯეიმს. შემდეგ. კუპერის სადორ მითოლოგიაში ხვდებით ლოკის? სკანდინავიურ. სწორია, რუსთაველთა რომელ ციხეშია დატყვებული ნესტანდარჯანი? კაჯეთ. სწორია, რომელ წელის პერსონაჟია მის მარპლი? აგათას. სწორია, პროტერიადაში რა ქვია მომაკვდინებელ წყევლას? და კიდევ ორი. სწორია, ვისი ქანქარაა უმბერტო ეკოს წიგნის სათავში? ფუკოს. სწორია, რომელი ნაწარმოების გმირია ოტია ქამუშაძე? შემდეგ. ქამუშაძის გაჭირვება. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ნიკამ დააგროვა 14-2 პასუხი. 14-2 პასუხი მოუტანა საკუთარ გუნდს. 14 ქულა. მე ვინაცვლებ მარიამთან, რომელსაც ასევე მოუწევს ახლა ბლიცის თამაში. მარიამ, მზად თუ ხარ? კი. დავიწყოთ ბლიცი მარიამთან. და
დაიწყოთ. სადავრი ავტორია ფიოდორ დოსტოევსკი. რუსი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა ცხოველების ფერმა? მეოცე. სწორია, გურამ დოსტოევსკის კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. სწორია, რომელი წელს პერსონაჟია დორიან გრეი? ესა ოსკარ ვაილდი. სწორია, როგორი თაღია რემარკის წიგნის სათაურში? ღვთისმშობლის. ტრიუმფალური წარმოშობით რომელი მხარიდანაა დარტანიანი? შემდეგი. გასკონია დაასრულა ჩანგური საქართველოს იმები ჩვენ ვართ? შემდეგი. ყველა ვის პერსონაჟია ჰარი ჰალერი? შემდეგი. ჰესეს ბინდის საგაში რა არსება ჯეიკობი? მაქცია. სწორია, რომელ წელთან ხვდებით ზურმუხტ ქალაქს? მორჩელაძე. ბაუმი კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის სუპერმენი? მარველი. DC რის მოტაცებაა გამსახურდი ეს წიგნის სათაურში? თორის. სწორია, რომელ რომანში ხვდებით მისტერ დარსის? შემდეგი. სიამაყე და ცრუტმანო ის წიგნია უთავო მხედარი? მაინრიდი. სწორია, სადურ მითოლოგიაში ხვდებით ჰერმეს? ბერძნული. სწორია, რუსთაველთან ვის წაართმევს ტარიელი გამოქვაბულს? შემდეგი. დევებს რომელი წელს პერსონაჟია ექიმი ჯონ ვოტსონი? დოილის. სწორია, პოტერიადაში რა ქვია კარის გაღების შელოცვას? შემდეგი. ალოჰომორა, დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და მარიამმა დააგროვა 9 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები მარიამს და დაბრუნდით მოთამაშეები, რომ გამოვაცხადოთ საბოლოო ანგარიში. საბოლოო ანგარიში კი ჩვენს მე-16 ფინალში გახლავთ 22-15, რითიც თბილისის მეათე საჯარო სკოლა დებიუტში პირველ გამარჯვებას პოულობს და გადადის მერვედ ფინალში. შედეგად გილოცავთ, მეგობრებო, წინ შემდეგი თამაში გაქვთ ამ სეზონში, მერვედ ფინალური თამაში. კიდევ უფრო საინტერესო, კიდევ უფრო დაძაბულიც იქნება ალბათ, რადგან მეტი რამ წდება და გისურვებთ წარმატებებს შესაბამისად ამ თამაშისთვის. მოდით აპლოდისმენტებით მივულოცოთ თბილისის მეათე საჯარო სკოლას ეს გამარჯვება. და მეორე მხრივ მე ვითხოვ ასევე მხურვალე აპლოდისმენტებს ქუთაისის 23 საჯარო სკოლისთვის. მე ვიტყოდი, რომ მაინც ნერვიულობამ თავის იქნა, თორემ სხვა შემთხვევაში, ნამდვილად მეტ შემთხვევაში შეგეძლოთ ქულების მოპოვება, მაგრამ გელავდით, ზედმეტად გელავდით და ამან საბოლოოდ იქონია გავლენა. გული არ დაიწყვიტოთ, ამის გამო ეცადეთ, ეს იყო თქვენთვის გამოცდილება, დებიუტი იყო თქვენთვისაც და დარწმუნებული ვარ, რომ სამომავლოდ სურვილის შემთხვევაში ბევრად უფრო დიდ წარმატებებს მიაღწევთ. მოდით აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ქუთაის. მე კი მაყურებელს დავემშვიდობები. ერთმანეთ შევხვდებით კვლავაც წიგნების თაროში. თქვენ უყურეთ ჩვენს შოუს და უგულ შემატკივრეთ გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში. ნახვამდის. წიგნებს რომ ვალაგებ ჯერში, მე და რამდენი ცოდნა დევ ჩემში, თვალებით ვსურავ ცლებში.